შედობის მე თამთა წერეთელი ვარ ჩვენ ახლა უფლის ციხეში ვარ ამ ისტორიულ ძეგლზე კიდევ უფრო ძველია საქართველოში მეფუტკრეობა ჯერ კიდევ ადრე ბრინჯაოს ხანის დროინდელი აქედან სულ რაღაც 800 მეტრში 28 წლის ვალერი მღებრიშვილს 100-მდე ფუტკრის ოჯახი აქვს ნახოთ როგორ იქცა პროფესიით თეოლოგი მეფუტკრეთ Ჩემი ფუტკართან ურთიერთობა დაიწყო 8 წლის უკან, როდესაც თბილისის სასულიერო სემინარიაში თეოლოგიის მიმართულებით სწავლობდი და ზაფხულში მომიწია მონასტერში წასვლა, სადაც შეიძლება ითქვას, რომ პირველად ვნახე საერთოდ და პირველად ჰქონდა შეხება ფუტკართან. გამომდინარე იქიდან, რომ მანამდე ვფიქრობდი, რომ ფუტკრის პროდუქტები ეს იყო მხოლოდ რაღაცა ქილაში თაფლი და მხოლოდ ამით შემოიფარგლებოდა ჩემი ცოდნა. Ну ინტერესი მაშინვე გაჩნდა, როდესაც მონასტერში ვიყავი, იქვე დავიწყე მუშაობა, როგორც პრაქტიკული სამუშაოებით, ასევე თეორიული კუთხით. Როგორც კი სოფელში ქვახვრელში დავბრუნდი, მაშინ კიდე უფრო პატარა ვიყავი და უბრალოდ მიყიდეს ერთი ოჯახი იმისთვის, რომ აინტერესებს იყოლიოს, დაეხოცება და დამშვიდდება და დაწყნარდება, მაგრამ ნუ აბსოლუტურად ყველაფერი პირიქით მოხდა. ყოველ წელს ვცდილობდი, რომ რაღაცა სიახლე შემეტანა ჩემს მეურნეობაში და მეტად განვითარებულიყავი. Განსაკუთრებული მიდგომა ჭირდება იქიდან გამომდინარე, რომ ერთი მხრივ უნდა შევარჩიოთ სწორად რა მიმართულებაზე გვინდა განვითარება, რომელი პროდუქციაზე გვინდა გავაკეთოთ აქცენტი, ვიპოვოთ კარგი ადგილები იმისთვის, რომ შევძლოთ კარგი და ხარისხიანი თაფლის წარმოება, ანუ გულისხმობ გადამთავარებას და სხვა შემთხვევაში უბრალოდ განვითარება თითქმის შეუძლებელია ამ დარგში. Განსაკუთრებულად მეფუტკრეები ყოველთვის დგებიან ხოლმე არჩევანის წინაშე, რა ტიპის კა უნდა აიჩინონ იმისთვის, რომ მოახდინონ სწორი განვითარება, მაგრამ ერთი არის ცალსახად მნიშვნელოვანი დეტალი, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ფუტკარს მოაქვს თაფლი და არა რომელიმე სკის ტიპს. ეს სკის ტიპები არის იმისთვის, რომ მეფუტკრე მიგრძნოს თავი კომფორტულად. გააჩნია რეგიონს, გააჩნია ზონას, გააჩნია მიმართულებას. იმდენად ინდივიდუალურია ეს ყველაფერი, იმდენად ინდივიდუალურად გვიწევს ამ ყველაფერში განვითარება და იმდენად თვითონ ჩვენგანს უნდა მოვარგოთ ეს სკის ტიპები, რომ ვფიქრობ, რომ შეიძლება დღეს ვაწარმოებ თაფს და მგონია, რომ ეს სკის ტიპი არის იდეალური, მაგრამ გადავიდე სხვა პროდუქციის წარმოებაზე და მივხვდე, რომ ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, შეცდომა. ამიტომ შევეცადე, რომ ამერჩია ისეთი სკის ტიპი, რომელიც იქნებოდა მორგებული ორივე მიმართულებას, მთავრობისთვის იქნებოდა უფრო მეტად პრაქტიკული. შევეცადე, რომ თუ დამჭირდებოდა, რომ მთელი საფუტკრე გადამეყვანა რძის წარმოებაზე, ეს სკის ტიპი იქნებოდა იდეალური. დღეს საქართველოში ვიტყვი იმას, რომ ძირითადად არის უფრო მეტად დადანის სკის ტიპი, ასევე ძალიან პოპულარული გახდა რუტის ტიპის, მაგრამ ერთი რამ არის ცხადი, რომ ყველა შემთხვევაში მეფუტკრემ უნდა მოარგოს თავის მეურნეობას, თავის, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ხასიათს, რომ მიიღოს მან, ასე ვთქვათ, პროდუქცია. როგორც აღვნიშნე, 12 ჩარჩოიანის კები თავიდანვე ამოვიღე დადანის ხმარებაში და დღეს უმეტესობაც აქცენტს ვაკეთებ 18 ჩარჩოიან წოლელას კებზე. ამ საფუტკრეში ცხედავთ, რომ ძირითადად არის 18 ჩარჩოიანი წოლელას კები და 10 ჩარჩოიანი კორპუსიანი დადანი. საფუტკრე არის სამთაბარო საფუტკრე, არის სტაციონარული საფუტკრე. ქვახვრელი საფუტკრის, ასე ვთქვათ, აქ დატოვება აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, არ იქნება გონივნური გადაწყვეტილება. გამომდინარე იქიდან, რომ თაფლოვანი მცენარეების სიმცირის გამო ვერ მოახერხებთ დიდი რაოდენობით პროდუქციის წარმოებას. ამიტომ ვცდილობთ, რომ ეს საფუტკრე დავაბრუნებთ რამოდენიმე კვირას უკან, იმისთვის, რომ აქ გაიაროს უბრალოდ ზამთრობა, დაზამთრდეს ფუტკარმა, გამოიზამთროს და გაზაფხულიდან აუცილებლად დავიწყებთ, შევეცდებით დაბალი ზონიდან დავიწყოთ, იქიდან გამომდინარე, რომ იქ უფრო ადრე იღვიწებს ბუნება და შესაბამისად ფუტკარიც უფრო მეტად მოახერხებს განვითარებას. რა სტაციონარულ საფუტკრეებსაც და სამთაბარო საფუტკრეებსაც განსაკუთრებული მიდგომა ჭირდება იმისთვის, რომ
stacionul saput creșii, arcii deba indeni inventari magalitat, arcii deba transporti, arcii deba prometi mușaheli, da, ratcom da este sirtule bi, tam cu tada, tresat stilul pro maximal ura ce am ținut șroma. Șromi și înțire basculis cum pro, unda veța dotro, conde si se ti scaibi romlebi. Pe ura tu pro practicul ich neba, pe ura tu prom subuchi ich neba, trebuie să pui cu prom tabaroba, zalze gonirulia, ce situația și chidan ca un din alero, put cris rau de noba, are aristidi, sunt da, hobit a sormut stat, ojah și iat gens, da, miton tu rau de noba, scava utmage, te cava utmage, prați mama o și mai ustage gmile, și se va misat, momice sau meti staționar sa put cris șecuna, chidan ca un din alero, fizicul și Roma, vehara uam din asetul ca aset erau din obis skeps. Ușor, tehlame putcari goris raion și uke aris iseti periodi, da zan treba și ședis putcari, i treba titkmis upartro periodi, anu culis mo pimasro, putcar și taubatacula, agararis uke, ezrat kma undak, argia imitor, me putcari, tametan kme bian rom, am droistuis me putcari, sada car hteba bunebrivi upartro periodi. Anu gulis cum picro, sadat punebriva tarhteba bardris. Srulat gamosula, ik hteba helonuri careva, imistuis romo vahtinot de disizolația. Es gargoul probleme, scunis, ikidan ca om dinarero, vehar vahel hept, bard și opit kipis moșorebas. Ak gorshi, storit magiton tawa zamtre, rom, me maxak punebrivi u bardhoba, olena er helonuri careva, izgareși, șemizlia, erti, damușaubit, movagoaro, es problema, da, amis șemdgom storit, tawa bruneb, da, da, uitskep, oela pers. Trei gazapolita. Am și întreba și am dros put care îți crepți rogurți ghitarit. Zamtars, îți crepți zamtars, o lume put crezi conii arom, brodot put crezi mizani aris, asta cu taplis mogrove, ba, taplis mot, ana producții, mot, ana magram, es put crezi tu sari sub brodot, asta cu at sașoale, ba. Mizani aris put Cristuis camraulebă. Amito ce nu dașe uțcot heliro put care maximalurat camraulde și să vă amisat esa isa heba uțleblat producția. Polo ertițelis canvaluba și met șeuerti im s-a interesat gunt, mi-a putut creta ca ertia nebas, romul mat zalien zalian, asut ca titi sa cum e ca acheta upe, da ițco absolut urat cu elea region și training e biciat areba, rogur web zolo da au de web să sorat, ertia romul put crebi da permerebi, ebzuian da au de bas da problema s-a da au de magram, ebzuian era rastorat, an ebzuian nenise rom hteva da producții da binzureba. Nu ce nimic zani are sisro, ce gândi atunci vaccinero, mai eșeu cum îmi, anu bunebriu velode bodi, bunebriu bartrobas, anu ezgulis cum sisro, mai minimum am de dau eu anu helo nu riciareva, dar minimum am de mă vaccino, an să tot ar mă vaccino, producțis da bin zuleba. Da, avă de pe strace, hebat zirita de sa git hiromel ze ciho. Ce ni cura trebuie ca mai multe bule sari varu asta zola, romelzet, ela mudmivi, zola uce, sume put creeps, e sari sa gitri romelzet, ver mogardeba, e problema, gulis cu primastro, minimum am de unda dau eu anul timistuistro, varu asta rau de nou, varu cum de socia, sar trestore, ma misia 6% moșoreba, și uzlebeli amito, ce ni un avicot, cura trebuie trum misi rau de nou, bis controli și guezlo. Sa cartul sume put creeba, tatca arceoane sinașe, e timp hriuro, unda ca în cauzul icauit eurocau și riscă că nepși, că pe tana tapli s-a exportat tapli ca gânza de vina, anuari unda gătcoa, da, dar ce nu icauit, x a dat sub icauit, da, mic enevdit s-a înțuharot antibiotic, pesticide, sacaracide, absolut urat, cautualist cineblat, da, tuto hșirat, mi-a putut crema tuto na țarit, da, rogor, abinzureb, da, taps. Ce tu alții mohta, izcola peritul rogor și aițuala, taplis harischi, sacartoloși, rodesat, ciuen, David Scret, am preparat, mi s-a gzalor, romelic, mi-a putut creoba și gamuie că neboda. Es maleve gamucita, da, maleve aisaha, taplis export zeda, maleve mohta, da, intereseba, eurocau și riscul a gnepși. Sleman de limonat, să mi-a sacartolul, da, taplis raudeno, ba cațile, bit în țire gavida, imit omrom, țire mosaulian, obidan gaum din are, magram, es mai înțiho, da, hlobit, scrasul muzeu. Zahat, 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 z
მოვთქვით გაერთიანების გეგმა არის რომ დაახლოებით 8 წელიწადში თაფლის ექსპორტი 10 მილიონამდე გაიზარდოს. Გვაქვს ასე ვთქვათ გეგმა მოვთქვითა გაერთიანებას აქვს გეგმა იმისთვის რომ სხვა პროდუქტებზეც დავიწყოთ და გავაკეთოთ სხვა პროდუქტებზეც ფუტკრის აქცენტი. Ეს იქნება მაგალითად ფუტკრის ძეზე რომელიც საექსპორტოდ გამზადდება, იქნება ეს ქართული დედა ფუტკრები, იქნება ეს ჭეო და ნებისმიერი სხვა პროდუქცია რომელიც საექსპორტოდ გამზადდება. Მე ამ ეტაპისთვის რამოდენიმე პროდუქტს ვაწარმოებ, რა ახლობ ეს არის თქვათ თაფლის არაყი, პირველ რიგში თაფლი რა თქმა უნდა, როგორც ჩვეულებრივ მდგომარეობაში, ასევე ფიჭით, ყვავილის ტვერი, დინდგელი, თაფლის საპონი, თაფლის არაყი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის ის მცირე ჩამონათვალი, რომელიც მიღება შეგვიძლია უშუალოდ მეფუტკრეობის დარგიდან. გარკვეული გზების გავლა მოგვიწევს იმაზე, რომ ფალსიფიცირება საბოლოოდ ამოვიღოთ, ასე ვთქვათ, მეფუტკრეობიდან და ფალსიფიცირებული თაფლი საერთოდ აღარ იყოს. ეს გარკვეულწილად გარკვეული რაოდენობით მოგვარდა, მაგრამ ამაზე აქვს გეგმა საქართველოს მეფუტკრეთა გაერთიანებას, ის რომ ჩვენ დავიწყებთ, ასე ვთქვათ, სკების აღრიცხვას, ის რომ მოხდება ინსპექტირება, მოხდება სკების რეგისტრაცია, ის რაც ჩვენ წინ ევროკავშირმა გაიარა, ის რაც ამერიკამ გაიარა და ამიტომ ჩვენი მიზანი არის ის, რომ ნებისმიერი პროდუქცია გაერთიანებისთვის უკვე მიკვლევადი, ნებისმიერი პროდუქციაზე მოხდეს ინსპექტირება და რა თქმა უნდა ნებისმიერი პროდუქცია უნდა იყოს ლაბორატორიულად შემოწმებული, რატომ? იმიტომ რომ მაგალითად კონკრეტულად თუ ვიტყვით თაფლს, ყველაზე მეტად სახლის პირობებში შემოწმება არ იძლევა ისე შედეგს, რომელიც იძლევა ლაბორატორია, იმიტომ რომ თაფლის ხარისხი დამოკიდებული არის მის ყვავილის შემცველობაზე, ანუ რამდენად მეტი ყვავილის ტვერია მასში შესული, ის რომ არ არის გამოყენებული ანტიბიოტიკი, არ არის პესტიციდი, აკარაციდი და ეს ყველაფერი გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ასე ვთქვათ ინსპექტირებით და ჩვენი სკების რეგისტრაციით საბოლოოდ შეიძლება მოვაგვაროთ ეს პრობლემა საქართველოში. დიდი რაოდენობით ფინანსები რომ არ გვაქვს, ამიტომ ვიწევს მეფუტკრეებს, რომ აღებული პროდუქცია უკან დავაბრუნოთ და ისევ ასე ვთქვათ განვითარებას მოახმაროთ. აი, როდესაც უკვე შექმნი მეურნეობას, რომელსაც აღარ ჭირდება და იმაში გამუდმებით ფინანსების ჩადება, მაგ შემთხვევაში ხდება სტაბილური, ასე ვთქვათ, შემოსავალი. მაგრამ შეუძლებელია უბრალოდ ნებისმიერმა ადამიანმა ამ დარგში გაძლოს ისე, რომ ზოგადად არ უყვარდეს ეს საქმე, იმიტომ რომ ყველაზე კარგი სამუშაო არის ის, რომ აკეთო ის, რაც გიყვარს, ძალიან ხშირად გვცნობ ხოლმე თავს ესე, რომ ვაკეთებ იმას, რაც მიყვარს და შესაბამისად ფიქრობ, რომ ამას ჩემი სიამოვნებისთვის ვაკეთებ და საერთოდაც ვერ აღვიქვაო, რომ ეს ჩემთვის არის უბრალოდ რაღაცა სამუშაო და ამით ვიღლებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ იმ დონეზე დაუღლილი ვარ, რომ საერთოდ ერთი სული მქონდა ხოლმე, რომ რაღაც ახლამდე მივხვდი, მაგრამ მეორე დღეს უფრო მეტი ენერგიით ვიწყებდი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩემთვის დისკომფორტს არანაირად არ ქმნიდა. ხდება მერე უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, შემეცნებითია, ძალიან საინტერესოა, ბევრი დაკვირვება ჭირდება, უშუალოდ ბუნებაზია ეს მწერი მიმული და შენ სამ ყველაფერზე როცა ხარ ჩართული, იწევს ამ საინტერესო სიახლეების მიღება. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის, რომ მუდმივად განვითარებადია, რა თქმა უნდა, უშუალოდ ფუტკარი არა, უშუალოდ შენ ხარ განვითარებადი, იმიტომ რომ ყოველ დღე შეიძლება აღმოაჩინო ისეთი ახალი სიახლე, რომელიც მიხვდები, რომ აქამდე არ იცოდი, ახალი მიზნები დანერგო, ახალი იდეები გაგიჩნდეს, ახალი პროდუქციის შექმნის იდეა გაგიჩნდეს და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ხდის ძალიან საინტერესოს და ძალიან სახალისოსაც. ცნობილია, რომ ფუტკარი ეკოლოგიის სარკედ ითვლება და ყველა იმ ადამიანს, ვინც ფუტკარს უვლის და უფრთხილდება, თავისი წვლილი შეაქვს ჩვენი ეკოსისტემის გადარჩენაში. ბახში სკოლის დამთავრებისთანავე მომიყვანეს და უმუშაობ და ეს მოიცავს 64 წელია. 64 წელი გახდება, ახალი წელი რომ დაიწყება. და მუშაობ და უმუშაობ რა, არსადმე არ წავსურა და აქედან გავიარე საერთოდ ყველა საფეხური ბიოლოგიის დოქტორამდე.
Amjamat, mușaub, crizantemis cultura, zic, mi-am metavidan, am cultura, zic, iar mușaub. Oci, oci, tauri, listin, didi galvați, hoda, talian, sudi pirobebi, hoda, aia este tabahanaski damșale, hoda, ori se da cacaueba, zic, agara suambot. Agat este tabahana, hoda, agat este moț o debulit, galida, ai dar gulit, era sebi, ora si džiși. Ერთი სამი ოთხია გადარჩა რა. იმიტომ თელი ზაფხული რო არ მოწყავ მცენარეს, ეს არის აღმოსავლეთ საქართველოს კონტინენტალური კლიმატია, ზაფხული მშრალი წვიმის გარეშე, ზამთარი მშრალი თოვლის გარეშე. ხო და ნუ გაქრა რა ეს უნიკალური კოლექცია. Და მე ჩვენი დირექტორი იყო ჯიმ შერკერესელიძე, დამებარა და მითხრა, ეთერი იქნება ამ კოლექციას რამენაირად უშვილოდ და აღვადგინოთო. Ეს მოხდა დაახლოებით 22-23 წლის წინ, რომ აი მე ჩავიბარე ეს, ესე იგი, არარსებული კოლექცია. მე ახლა რა კულტურაზეც მუშაობ, ყოველწლიურ განახლებას მოითხოს. 150 ჯიშამდეა. Плюс თუ დაუმატებთ ჩემ გამოყვანილ ჯიშებს 200-მდე ავსებს და ეს რაც გვაგვჩენ, ეს არის ყველა ჩამოყალიბებული ჯიშები თავისი სტატუსით. Ехла гокс зустата ის საშემოდგომო მოვლა რომელიც ითვალისწინებს რომ უნდა გადაჭრა მცენარე და აი ესე მიამარხო აი როგორც აქ არის რამდენი ეტიკეტიც არის აი აქ გაიხედეთ რამდენი ეტიკეტი აქეთ იქეთ ეს ნიშნავს რომ იმდენი ჯიშია აი თქვენ წარმოიდგინეთ შეიძლება დილით რო ავდგე სახლში რაღაც ისევა რო აი ხო და აი რო შემოდივარ ბაღში აი კარგად ხვდები. აი მართლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე 84 წელში ძალიან ცუდად ვიყავი. მე რო ბაღში არ მემუშავა, შეიძლება მე დღეს მართლა ცოცხალი არ ყოფილიყავი, მართლა. აი ბაღმა გადამარჩინა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით არ ვაჭარბეთ. აი მართლა ორი წელი ხელფასი არა გქონდა ჩვენ. ესე იგი ფეხით მოვდიოდი, მე ვცხოვრობ ქარვასლა რომ არის. აი იქიდან მოვდიოდი ფეხით მე. რომ მე მომევლო ჩემზე დაკისრებული მცენარეებისთვის და მეპატრონებინა და ჩვენი ყველა ჯიში არის ექსკლუზივი ყველა და ამიტომ არის უნიკალური სხვათაშორის ჩემი ძმისშვილს რომ მოვიყვანდი აქ პატარა იყო და შეიძლება ხთითი დავადოო მეტყო და შეიძლება უსუნოო აი ბავში აი ამეთ სიყვარულს სწავლობს არა მარტო ბუნების არამედ ზოგადად სწავლობს სიყვარულს ბუნება თუ გიყვარს, ესე იგი, ყველაფერი გიყვარს. ასე არის. აიული პროდუქციის პოპულარიზაციას და ასევე პროექტ ოლისკის საწყის ეტაპი დასრულდა და დაინტერესებული საზოგადოებისთვის პროექტის პირველი ეტაპის შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიება რძისა და რძის პროდუქტების მწარმოებელთა ასოციაციას საქრისის ორგანიზებით და ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული პროექტის ინვესტირება უვნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში ხელშეწყობით ჩატარდა. Პროექტი დაიწყო და განხორციელების პროცესი მიმდინარეობდა ერთი წლის განმავლობაში. ყველის გზა არის საინტერესო პლატფორმა, ესე რომ ვთქვათ, ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის, ვისაც აინტერესებს გაიგოს უშუალოდ ქართული ტრადიციული ყველი და ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოხდეს სხვადასხვა მეწარმის პოპულარიზაცია, იმიტომ რომ არის ბევრი მეწარმე, რომელიც აწარმოებს სხვადასხვა არტიზანულ ყველს, სხვადასხვა ნიშურ პროდუქციას, მაგრამ ესენი არ არის ცნობილი ბაზარზე და ეს პლატფორმა ესე რომ ვთქვათ პოპულარიზაციას გაუკეთებს ქართულ ყველს ქართულ ბაზარზე. რა ეტაპები გაიარა პროექტმა დაწყებიდან დღემდე? შემუშავდა კონცეფცია, დიზაინი, განისაზღვრა სტრატეგია და მოხდა მისი პრაქტიკული განხორციელება. დაიგეგმა საქართველოს მასშტაბით ყველის იმ საწარმოებში ვიზიტები, რომლებიც კონკრეტული კრიტერიუმების მიხედვით შეირჩა. საწარმოთა შეფასების მთავარ კრიტერიუმებად სურსათის უნებლობა და ტურისტული პოტენციალი დასახელდა. მეწარმეებს ჩაუტარდათ ტრენინგების სტუმარ მასპინძლობაში, ციფრულ მარკეტინგსა და ბრენდინგში. წინასწარ 400-მდე მეწარმე იქნა შესწავლილი, აქედან 120-თან მოხდა, ასე ვთქვათ, უშუალო კონტაქტი, იმიტომ რომ ბევრი საწარმო სამწუხაროდ გაჩერებული იყო, ბევრი უკვე აღარ ფუნქციონირებდა და ამ 120-დან მხოლოდ
35-მა მიიღო საშუალება, რომ პროექტში ჩართულიყო, გამომდინარე იმ კრიტერიუმებიდან, რომელსაც შეფასება ითვალისწინებდა, მომავალ მეწარმეებს, რომელიც შეიძლება რომ პროექტში ჩაერთონ, მიეცათ რეკომენდაცია, რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ, ნიუანსების გამოსწორების შემთხვევაში ისინი მოხდებიან ყველის გზაში აუცილებლად. Proiectis პირველი ეტაპის შემდეგ უკვე არსებობს ყველის გზის რუკა. Შეიქმნა მობილური აპლიკაცია და ასევე ყველის გზის ვებგვერდი, სადაც განთავსებულია ყველა საჭირო ინფორმაცია 35 საწარმოზე და რომლითაც ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს და ტურისტს შეუძლია სარგებლობა. Ამ პროექტის ფარგლებში მომხმარებელს შესაძლებლობა იქნება ჩვენი პროდუქცია ნახოს ყველის გზის რუკაზე, რომელიც ასევე არის Google Maps-ზე დატანილი. Შეუძლია დაგვირეკოს, დაგვიკავშირდეს, შეთანხმოს ვიზიტი ჩვენ საწარმოში. ყველის მასტერკლასი ასევე შეგვიძლია შევთავაზოთ ამ დაინტერესებულ პიროვნებას. Ასევე შეუძლია ადგილზევე მოგზაინს და შეიძინოს ჩვენი პროდუქცია. ჩვენი საწარმო მდებარეობს სენაკის რაიონში, სოფელ მენჩი. გვაქვს რძის გადამამუშავებელი საწარმო, ისევე როგორც თხის ფერმა. ჩვენ მსგავს წარმოებებს, წარმოებლებს შორის კომუნიკაციის თვალსაზრისით, საერთაშორისო დონეზე, რომ პოპულარიზაცია განიცადოს ქართულმა ყველმა, ამ მხრივაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ. ჩვენი წარმოდგენილები ვართ იმერული ყველი, იმერული აცმულა არის გამხმარი ყველი, აგრევე გვაქვს ექსკლუზივები თანამედროვე ჩერი პამიდორის უგუნში და სახეობები კიდევ სუნელებთან ერთად და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრი სახეობა მოგეხსენება, ზემო იმერეთი ცნობილი არის ყველის წარმოებით, ძირითადად აქ აწარმოებენ იმერულ ყველს და განთქმულები ვართ იმერეთი მეტი არაფერია, ყველი პური და კეთილი გული, ეს არის იმერელი კაცის ამოძახილი და აი ზუსტად ამ ენთუზიაზმით ვართ აქ წარმოდგენილი და ძალიან მოხარულები ვართ, რომ შეტანილი ვართ რუკაზე და შეგვიძლია უმასპინძლოთ სტუმრებს. Ყველის გზის ინსპირაცია ღვინის გზა გახდა, რომელიც უკვე საკმაოდ პოპულარულია, რადგან ჩვენს ქვეყანაში ყველის ღვინის მსგავსად უძველესი პროდუქტია და საქართველოში მრავალწლიანი ისტორია აქვს. Პირდაპირ უწყობს ხელს გასტრონომიულ ტურიზმს, იმიტომ რომ ყველი მოგეხსენებათ გასტრონომიის შემადგენელი ნაწილი. ჩვენ ერთად გავაკეთეთ წიგნი, კატალოგი გზის პროდუქტები. მარტო ყველი არ შევიდა, კარაქი შევიდა, ერბო შევიდა, მაწონი შევიდა. ჩდება ყველში ახალ-ახალი მოთამაშეები. როცა ვხედავ, რომ პროფესიონალი და გულიანი ადამიანები აკეთებენ, აი მთელი ჩემი არსებით მივესალმები და სურს მათთან თანამშრომლობა და მინდა გზადავლოთ. დღეს ქართული ყველი პოპულარულდება და პოპულარულდება უცხოელებშიც. გასტრონომიული მუზეუმის ფარგლებში ხა ჩავატარეთ მოკვლევა 19 საუკუნის წერილობითი წყაროებისა და ძალიან სასიხარულო რამ აღმოჩნდა 19 საუკუნეში ქართველები იცნობდნენ არა მხოლოდ ადგილობრივ ყველებს, არამედ უცხოურ ყველებსაც, მაგალითად 1868 წლის პრესაში მოცემული შვეიცარიული ყველის დამზადების ტექნოლოგია და ასე რომ აქ მუშაობდნენ, ცხოვრობდნენ შვეიცარიელები, ჰოლანდიელები და ყავდა არაჩვეულებრივი მეცნიერი პროფესორი ვასილ პეტრიაშვილი, ვის პრეზენტაციასაც მალე ჩავატარებ მისი წიგნის. 19 საუკუნეში გამოცემულია წიგნი, სადაც ქართული და ევროპული ყველების ტექნოლოგიებსა და რეცეპტებს აჟღერებს. ყველის გზის პროექტის შემდგომ ეტაპზე დაგეგმილია მასში ჩართული მეწარმეების რაოდენობის გაზრდა, ყველის საკვირაო ბაზრობების გამართვა, სადაც ფერმერები საკუთარ პროდუქტს გაყიდიან და ასევე ყველის სააგენტოს შექმნა, რაც ქართული ყველის პოპულარიზაციას მნიშვნელოვნად დაეხმარება. ასეთი იყო დღევანდელი ფერმა. გვიყურეთ ყოველ კვირას 14 საათზე. Შემოუერთდით ჩვენს Facebook გვერდს და გაიგეთ, რა ჭირდება ფერმის შემდეგ.